ქალის რაიონ სოფელ ხუმურიშიდან. მაზლები იქ მომიყვეს ორი, ძმაც, სამი დაღუპულები არიან. Ода, арафет არ შემიძლია იქ რო შევიდე იმ სოფელში და რო ვიცხოვრო და რამე რო გავაკეთე და რომ მოუტანო ბავშვებს და რო ვატანო. რამდენი ხანია მაგალითად ბავშვები მშიაო რომ მეტყვიან მეგული მიხდება და პირი ვარ. Ближний остался, просто дальний отсюда. Акрели цхали არის კიდო იმაზე. იატაკს ფერში ღორმო არის, ამოშენებული არ არის. ეს ფიცარი გაუძებდა, აქედან თაგვები, ვირცხები. დახვრეტილი აქვს, ამოდიან, ვიქტინებს, სამი თვე. ისა, ჩიტას არის, პოლიკლინიკაში. Ის რაიონიდან სოფელ ზემო ბარგებში ცხოვრები ვარ იქან. ყავს ორი შვილი, მეუღლე დაღუპულია, ამში გაიღობა. არ ვიცი სად არის. ისე რომ ჩვენ ვერ ვინახია და აგერა ჩამოგდებული ჩვენ სურათინა. ორი ბავშვი დედა ვარ, არაფერი საშუალება არ მაქვს. საარსად არ მუშაობ აქ ამ თახში ვარ და რა ვიცი საშუალება არაფერი არ არის და როგორ ვარჩინო ეს ბავშვები. არ ვიცი, ისე ვარ, რა ვიცი, ჩამოკიდებული ხარში. დახმარება 11 ლარია, მე არაფერი ამას უყურებ. არ გაიერო წინიდან. არ მეხმარ. Ну ра она моего чем сахар. А я не монтарига, карги иqo. Индра захла, и она гадавардино вот ихана. Та тавима гатехли да еген. Игенина сисаунган ар махсус анатхли мере. Ярма шевули ара агерафа. Нехмаребас уголя, мара рауна имас, матовас. У меня не хватает пенсии, потому что лекарство дорого стоит. Каждый тюбик вот отдала, рук 50, 3-4 раза помазала и нет. Очень дорого продается. У меня с ногами ужасные. Это страшно боль. Это болит. Я была в больнице 4 месяца. Один раз надо отрезать. Хвали-хвали ворех. Это ж цура, где я не дам дед на рец, чем от Кадальску. Чича, а хвали камарден дед на рауку, я пусть мент эс. Я хада, пенсия не его, вообще чма атитки, гвиса в пенсия ду, ви тантманат не убу, цена мам мусно барте тантманат. Да вица худ чута, тина мица хвалин танихи. Вица тхорос, вица бру, чита. Это ж.